31 მაისს მსოფლიო თამბაქოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ის მსოფლიოს ჯანმრთელობის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ არის დაწესებული და მიზნად ისახავს მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას თამბაქოს მავნე ზეგავლენის შესახებ. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში თამბაქოსთან ბრძოლის განსხვავებულ მეთოდებს იყენებენ. უკვე წლებია საქართველოც ეფექტურ ნაბიჯებს დგამს, თუმცა მოსახლეობის ნაწილი მას მაინც აქტიურად მოიხმარს. რას ურჩევთ წერენ ადამიანებს? არ მოციო. მე უკვე 15 წელი აღარ ვეცე. აი, თქვენი გამოცდილება გვაინტერესებს. რამდენად გაგიჭირდა სიგარეტზე თავის დანებება? რამდენად კარგი იყო შემდეგ თავი რომ დაანებეთ? არ გამიჭირდა ძალიან, მაგრამ კარგი იყო ძალიან. ჯანმრთელობას ვნებს და აღარ მოციო. და თქვენ სიგარეტს ხომ არ ეწევით? არა. აი, წევდით ადრე. აზრი მითხარი სიგარეტის მოწევაში. ადრე თუ ეწევით? არა. არა, თქვენი გადმოსახედიდან არის თუ არა რთული თამბაქოს მოხმარებას თავისთან ერთად? არა. არ მოეწიონთ. თქვენს გარემოცვაში თუ არიან ესეთი ხალხი? არიან. შვილიც მყავს და სიძეც მყავს. თქვენი წარმოდგენით რამდენად ძნელია თამბაქოსზე თავისთან ერთება? ძალიან ძნელია. სულჩხუბი ვარ მაღაზიაში ჩემბისთან და ნუ ეტევი და ვქნავ. ნუ სულ მყავს ასეთი პასუხი მომცა. რასურევენ არ ვიცი. ადრე ვანებდი თავს. ეხლა ვეღარ ვანებდი თავს. მინდა გადავაღო 70-ს ვალდა. ვეღარ ვანებდი. არ უნდა მოწიო, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობისთვის არა, სასარგებლო და რატო უნდა მოწიო? დავდარებს. ჩემი არ იყოს. მე თომწეველი ვარ. და მახჩობს. ყველას უჭერ თავდარებს. არის სასიხარულო რომ მოწიო, ვინც გინდა იყოს, დიდი თუ პატარა. თამბაქოს მწველებს ჩემებსაც და ყველას ჩემს ეულებს თუ ვინმე ნაცნობია და უცნობია. ერთ სურჩევ მარტო რომ თუ თავიანთი თავისთვის კარგი უნდათ. აი, ჩემი თხოვნა იქნება, ძალიან აქ თხოვთ. შეეშვით მაგას თამბაქოს, იმიტომ რომ მაგას კარგი არავის ამოუტანია და არც თქვენ არ მოგიტანთ, იმიტომ რომ 1000 რამეს აზიანებს ორგანიზმში. ყველაფერი, ყველაფერი რომ არანაირი დადებითი არაა თამბაქოს. რისთვის უნდათ, რაზე იწამლავენ ორგანიზმზე არმესმის? ძალიან აქ თხოვთ. ჩემი თხოვნა იქნება, განსაკუთრებით დიდებს ვეუბნები იმას, რომ ბავშვებთან არავითარ შემთხვევაში არ გუწიონ, რადგან ბავშვი რასაც ხედავს, მე იმას აკეთებს. დიდებისგან რომ ხედავს, აი, დიდებმა ყველანაირად შეიკავონ თავი, რომ ბავშვებმა არ დაინახონ. მაგრამ ამ დიდებსაც ურჩევ, რომ რამენაირად იქნება და შეეშვან ამ თამბაქოს მიღებას.